ბიუროს სხდომა გაიმართა უმაღლეს საბჭოში. კანონმდებლებმა ერთხმად მიიღეს გადაწყვეტილება აჭარის მთავრობისთვის უნდობლობის გამოცხადების შესახებ. საკითხი საკონსტიტუციო, იურიდიულ და საპროცედურო საკითხთა კომისიის თავმჯდომარის მოადგილემ ალექსანდრე ჩიტიშვილმა წარმოადგინა. საბოლოო გადაწყვეტილება დეპუტატებმა არაუგვიანეს 5 ივლისისა უნდა მიიღონ. ჩვენ 4 ძირითადი საკითხი განვიხილეთ, აქედან ერთ-ერთი პირველი საკითხი იყო კომისიის დასკვნის განხილვა, რომელმაც იურიდიულმა კომისიამ შეისწავლა ხელწერების ნამდვილობა და მოგვცა დასკვნა, რომ ხელწერები ნამდვილია. შესაბამისად ჩვენ ბიურომ გადაწყვიტა, რომ ეს საკითხი განხილული იქნას სხდომაზე, მაგრამ საბჭოს სხდომაზე.